14 აპრილი საქართველოსი დედა ენის დღეა. თარიღი 1978 წლის მოვლენებს უკავშირდება და 1990 წლიდან აღინიშნება. ქართული ენის დღისადმი მიძღვნილი ყველა ღონისძიება, რომლის გამართვაც სოფელ ვარიანში, იაკობ გოგებაშვილის სახლ-მუზეუმთან იგეგმებოდა არსებული ეპიდვითარების გამო გადაიდო. თუმცა თარიღი გორის საჯარო სკოლებში სხვადასხვა ფორმით მაინც აღნიშნეს. Dress to metrics, quen romeli rizquia, drevan del dress romeli rizquia, dress with it romeli. Homaritit, Catherine Halki, Totchmet Abris, Rasa Vishna. The Dennis? Kurs მიეთე საჯარო სკოლის პირველი კლასის მოსწავლეებისთვის გაკვეთილი განსხვავებული ფორმატით წარიმართა. იქიდან გამომდინარე, რომ დღეს ქართული ენის დღე აღინიშნება, ლია ლოცულაშვილმა ბავშვებს დღევანდელი დღის ისტორია მოუყვა და ქართული ენის მნიშვნელობაზე საუბრა. დღევანდელი დღე 14 აპრილი დედა ენის დღეა. მინდა ეს დღე მიულოცო სრულიად საქართველოს ყველა ქართველ ადამიანს. Radgan, იციან მათ ქართული ენის მნიშვნელობა და ცდილობენ, რაც შეიძლება, დახვეწონ ქართული ენა. Ჩვენ დღევანდელ დღეს აღნიშნავთ ბავშვებთან ერთად მოამზადეთ პატარა ღონისძიება, მცირეოდენი ღონისძიება, იგრძნობოდა მშობელთა ჩართულობა, მოგვიმზადეს თვალსაჩინოება. Დედა ენის წიგნი დახატა მშობელმა და ასეთი წარწერით ოენა ჩვენო დედაო ენა, ენა მამული სარწმუნოება. Ამაზე ბევრი ვისაუბრეთ, ვაჩვენეთ ბავშვებს თუ რას ნიშნავს ეს და იმედია რომ ეს დღეს ამუდამოდ დაამახსოვრდებათ ბავშვებს. საჯარო სკოლებისგან განსხვავებით, დედა ენის დღესთან დაკავშირებული ყველა დაგეგმილი ღონისძიება, რომელიც სოფელ ვარიანში უნდა გამართულიყო, პანდემიის გამო გადაიდო. დედა ენის შემქმნელი სახლ-მუზეუმში დღეს სრული სიჩუმე იყო, თუმცა ვიზიტორებს იაკობ გოგებაშვილის მუზეუმის დათვალიერების საშუალება ონლაინ რეჟიმში შეეძლოთ. Მე მინდა ყველა სრულიად საქართველოს მიულოცო დღეს ქართული ენის დღეა, რომელიცაც მთელი ერი 1978 წლიდან ზეიმობს. Ეს დღე ყოველწლიურად გრანდიოზულად აღინიშნებოდა ხოლმე, ჩვენთან ტარდებოდა კონფერენციები, სხვადასხვა სახის ღონისძიებები, მოდიოდნენ გამოჩენილი და არა ისეთი გამოჩენილი ხალხი და ყველა პატივს მიაგებდა იაკობს და მის უკვდავ დედა ენას. თუმცა მოგეხსენებათ, რომ პანდემიიდან გამომდინარე წელს ასე მოკრძალებით აღინიშნება ეს დღე, მაგრამ ჩვენ მაინც არ ვივიწყებთ. დღეს უკვე რამოდენიმე ექსკურსია ჩატარდა ოღონდ ონლაინ, თუმცა ჩვენი მუზეუმი გახსნილია და ველოდებით დამთვალიერებელს. სოფელ ვარიანში იაკობ გოგებაშვილის სახლ-მუზეუმში დედა ენის წიგნს განსაკუთრებული ადგილი უკავია. წიგნი, რომლითაც პატარები წერა კითხვა სწავლობენ გოგებაშვილმა, 1876 წელს შექმნა. იაკობ გოგებაშვილმა მთელი თავისი სიცოცხლე ქართული ენის დაცვას შესწირა. ქართული ენა მრავალსაუკუნოვანი ენაა, მრავალ ჭირვარამ გადანახადია, როგორც იტყვიან ხოლმე, ჟამთა სულამშავმა ძალებმა ვერ მოსპეს ეს ენა. ეს იშვიათი ისტორიული მოვლენაა და ჩვენ წინაპანი ვარლებულები ვართ, გაუფრთხილდეთ მის სიწმინდეს. დედა ენის დღე 1978 წლის 14 აპრილი. საქართველოს მოსახლეობამ ინტელიგენციის წარმომადგენლებთან ერთად მასობრივი გამოსვლა მოაწყო და წინ აღუდგა საბჭოთა კავშირის გადაწყვეტილებას საქართველოში ქართული ენის, როგორც სახელმწიფო ენის გაუქმების შესახებ, რის შემდეგაც 14 აპრილი დედა ენის დღედ გამოცხადდა.